თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება კახიკალაძის საბანკო ანგარიშების დაყენებასთან დაკავშირებით დღეს საპელაციო სასამართლოში გასაჩივრდება. კალაძის ადვოკატი შალვა თადუმაძის განცხადებით ის გაეცნო საქალაქო სასამართლოს განჩინებას, რომელიც მისი შეფასებით უკანონო და დაუსაბუთებელია. ადვოკატის თქმით, ამ გადაწყვეტილების წინააღმდეგ კახიკალაძე ყველა სამართლებრივი გზით იბრძოლებს. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი კალაძე საქართველოში მისი ანგარიშების დაყენებას ხელისუფლების მიერ მის პოლიტიკურ დევნად აფასებს. არნაირი საფუძველი არ არსებობს იმისა, რომ ჩემი ანგარიშები დაეყადაღებინათ მე წლების განმავლობაში ვიყავი პროფესიონალი და ამავე დროს მაღალანაზღაურებადი ფეხბურთელი, ასე რომ გამეჩნია შემოსავლის საკუთარი წყარო და რამდენიმე ბიზნესი, რაც ყველასთვის ცნობილია. ამბობს კალაძე. მისივე თქმით, სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო ისე, რომ პროცესს არც თავად და არც მისი ადვოკატი არ დასწრებია. ვერც ერთ მოთხოვნას განჩინება ვერ აკმაყოფილებს, რადგან ბუნდოვანია. მოსამართლე აღნიშნავს, რომ თურმე გამოიკვლია, რომ გამოძიება მიმდინარეობს, სად მიმდინარეობს, როდის დაიწყო, რა დისკრეციის ფარგლებში აღიძრა სისხლისამართლის საქმე უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე, ეს არ არის დაფიქსირებული განჩინებაში.